ეს მთავარი თემა ქართული ოცნების ახალი პოლიტიკური რეალობა, ხვალ ქართული ოცნების ხრილობა. Მთავარ თემაზე ქრონიკის კითხვებს ახლა ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერი მამუკა მდინარაძე უპასუხებს. საღამომშვიდობის საბატონო მამუკა, მოგესალმებით. საღამომშვიდობის, მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონო მამუკა, ვიცით ყველამ, რომ ბიძინა ივანიშვილი წავიდა. ქართული ოცნება ახლა პოლიტიკურ ცხოვრებას უკვე მთავარი დამფუძნებლის გარეშე განაგრძობს. Უნდა აირჩიოთ ხვალ პარტიის ახალი თავმჯდომარე და პოლიტსაბჭოს განახლებული შემადგენლობას. Რა მნიშვნელობა აქვს ხვალიდან ყრილობას ქართული ოცნების ახალი პოლიტიკური ეტაპის დასაწყებად უკვე ბიძინა ივანიშვილის გარეშე და რა სასტარტო პოზიციით იწყებს პარტია ამ ახალ ეტაპს? ხა არ ვიქნები ძალიან ორიგინალური თუ ვიტყვი, რომ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლა არის ძალიან დიდი და სერიოზული გამოწვევა ჩვენი პოლიტიკური გუნდისთვის, იმიტომ რომ სერიოზული ადრესის ხმარე გამოვიყენე ეს სიტყვა, ფორა იყო ჩვენთვის მისი მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესებში, მისი ლიდერობა, ეს უდაოა, ეს ყველა მიცის ოპონენტმაც, ჩვენს კიდევ უფრო კარგად ვიცით. ამიტომ ეს გამოწვევა ბუნებრივია, მძაფრდება მისი პოლიტიკიდან წასვლით და ჩვენ გვმართებს, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი პოლიტიკური იმუნიტეტი კიდევ უფრო გავიძლიეროთ, აღვიდგინოთ ჯერ პირველ რიგში, რაც შეიძლება სწრაფად, რაც გამოწვეულია, ეს აღდგენა არის აუცილებელი, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა დატოვა ეს გუნდი და შემდეგ გავაძლიეროთ ძალისხმევა, რაც შეიძლება იმისათვის, რომ სრულფასოვნად შეძლოს პარტიამ ფუნქციონირება და საუბარია მართლ პარტიაზე, იმიტომ რომ ეს არ აღმოჩნდეს დამაზიანებელი ქვეყნისათვის და პირიქით, ჩვენ შევძლოთ, აუცილებლად უნდა შევძლოთ და შევძლოთ, დარწმუნებული ვარ, რომ ქვეყნის მართვას გააგრძელებს წარმატებით ქართული ოცნების გუნდი და როდესაც ასეთი გამოწვევების წინაშე დგები ადამიანი თუ გარკვეული ჯგუფი თუ პოლიტიკური ძალა, ალბათ კიდევ უფრო ისე ბუნებრივად აძლიერებ შენ ძალისხმევას, შენ მცდელობას, რომ შეცდომებისგან დაზღვეული იყო, რომ ასეთი შეცდომები მინიმუმამდე და რისკები მინიმუმამდე იყოს დაყვანილი და ქვეყნის მართვის სადავეების სწორად აიღო კიდევ ერთხელ ხელში და სწორად შენი მენეჯმენტი, პარტიული მენეჯმენტი და შემდეგ უკვე სახელმწიფო მენეჯმენტი ყველა სტოს მიმართულებით, როგორც სამთავრობო, ასევე საკანონმდებლო სტოს მიმართულებით კიდევ უფრო გააძლიერო და სწორად მართო ეს პროცესები. შესაბამისად, ამ გამოწვევამ ერთადერთი ჩვენ ძალა შეიძლება კიდევ უფრო შეგუმატა იმისათვის, რომ შეცდომები დავაზღვიოთ, რისკები დავაზღვიოთ და ეს ძალიან სერიოზული დანაკლისი პოლიტიკური გუნდისათვის რაღაც შესაძლებლობად გამოვიყენოთ და კიდევ უფრო წარმატებით ცადოთ ქვეყნის მართვა. ურთულესი არ არის მარტივი, ხა ძალიან გულწრფელი რომ ვიყო, ურთულესია ეს ამოცანა და ამ ამოცანის გადაჭრა, მაგრამ ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს. ჩვენ ასე უნდა მოვიქცეთ, ასე უნდა გავაკეთოთ და ისევ ამ ადამიანის ხელმძღვანელობით, ამ ადამიანის ბევრი წლის შრომის შედეგია, რომ ჩვენ ამ ძალებში ვარ დარწმუნებული, ამაზე მან თავადაც ისაუბრა. ბატონო მამუკა, მიხვდებით იმისა, რომ ხვალ ოფიციალურად გახდება პოლიტსაბჭოს ახალი შემადგენლობა ცნობილი, მედიაში უკვე გავრცელდა გარკვეული ინფორმაციები ძველი და ახალი სახეების შესახებ. რის მიხედვით და როგორ შეირჩა პოლიტსაბჭოს შემადგენლობა? ძალიან ბევრი ინფორმაცია მოვისმინე დღეს თქვენი კოლეგები ჟურნალისტებიც მისვამდნენ შეკითხვებს, ბევრი სპეკულაციაც არის, ბევრი ვერსიაც არის. ჩვენ ვიცავთ ერთ პრინციპს, რომ წინასწარ ასეთ საკითხებს ყველა პოლიტიკური გუნდი ამას შვება და ამას აკეთებს, ასე იქცევა, როდესაც გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული ყრილობის მიერ, არ ასწრებს ხოლმე, ასე ვიქცევით ჩვენს, სხვა პოლიტიკური ძალებიც ამაში უცნაური არაფერია, გარკვეული უხერხულობა პირადად ჩვენთვისაც და სხვა ჩვენი თანაგუნდელებისთვისაც არის ის, რომ ვერ ვსაუბროთ, ვერ პასუხობთ იმ კითხვაზე, რაზეც ბუნებრივია ინფორმაცია გვაქვს, იმიტომ რომ ერთი კვირით ადრე ყრილობას მოგეხსენება წარედგინება წევრთა შემადგენლობა და ეს გადაწყვეტილება შესაბამისად უკვე ერთი კვირა მიღებულია, რაც დავადასტურეთ, იგივეს დაგიდასტურებთ, რომ 15-დან 21 წევრამდე იზრდება პოლიტსაბჭოს შემადგენლობა, მასში შედის თავმჯდომარე და 20 სხვა დანარჩენი წევრი. შესაბამისად ჩვენ ხვალ ამ ადამიანებს ავიჩევთ. ახლა რაც შეეხება კრიტერიუმებს, ჯერ ამბავს გეტყვით, რომ ბევრი წევრი ბუნებრივია ამ პოზიციას შეინარჩუნებს. იყვნენ ადამიანები, ვინც თავად განაცხადეს წევრობაზე უარი, მაგალითად დავით საგანელიძე, ბოლო პოლიტსაბჭოს ერთ-ერთი ბოლო პოლიტსაბჭოს ხომაზე ამბობდა, რომ მისი თქვა დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე ის, რომ არც დეპუტატია, არც თავრობის წევრია, თვითონ ამბობდა, რომ მე გარკვეულ უხერხულობას ვქმნი და ამიტომ მოდი მე არ ვიქნები და არ განვიხილოთ. ასევე იყო სხვების დამოკიდებულებაც, ამიტომ ძალიან წყნარად მშვიდად ყოველგვარი რაღაცა
მოგონილი დაპირისპირებების გარეშე შიგნით გადაწყვეტილებები იყო მიღებული ამ დაპირისპირებას, იმიტომ ვახსენებ, რომ წეღანაც მისვლოდნენ ჟურნალისტები შეკითხვებს, რომ დაპირისპირება არის თითქოს კალაძესა და კობახიძეს შორის, მოგონილი ამბების მძევალი ხდება ხანდახან საზოგადოება, მინდა დაგარწმუნოთ, რომ ზგავსი არაფერი ხდება, ყველა გადაწყვეტილება, რაც მიღებულია, არის ერთხმად, არანაირი თანამდებობები იქ არ უქმნება. Მათ შორის განსაკუთრებით გენერალური მდივნის, რომელზეც ასევე ძალიან სპეკულაციური ინფორმაციები და არასწორი ინფორმაცია მოგონილი, იმისათვის რომ ოპონენტებს როდესაც არაფერი არ რჩებათ ხოლმე რაღაცა ეს ყვითლად გასაყიდი და ზედმეც არ ვამბობ ჩემი აზრით, ამ შემთხვევაში თავადვე იგონებენ ამბებს, რომელსაც ტირაჟირება შემდეგ უწევენ მათი მედია საშუალებები. ეს ძალიან ცუდია, თუმცა სიმართლე არის ერთი. ჩვენ ეს გადაწყვეტილებები მივიღეთ ერთხმად, ასევე გავაგრძელებ წეღანდოს მონათხრობს, ასე ვთქვათ, რომ ძველი წევრები რჩებიან, ახალი წევრებიც იქნებიან, მათ შორის მინისტრთა კაბინეტიდან ამას დაგიდასტურებთ, მათ შორის პარლამენტიდან ჩვენ გუნდს ახალი წევრები შემოემატნენ და მათგანაც იქნა შერჩეული, რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანია, ვისაც ასე ადამიანი. კონკრეტულად შეგიძლიათ რამდენიმე მათგანი დაასახელოთ? Კონკრეტულად არ შემიძლია, სამწუხაროდ ამით დავიწყე, ლევან, ძალიან დიდი ბოდიში თქვენთანაც, ეს უკვე გვაქვს, ეგანაც ამას საუბრობდი. ვერ ხვალ ყრილობაზე გაიგებთ ყველა მათგანის ვინაობას. თუმცა მედიაში უკვე გარკვეულ წილად ერთადერთი არჩევნებს დაგიდასტურებთ. მათ შესახებ ინფორმაციები ვრცელდება, ზოგი მართალია და ზოგი არ არის მართალი, მაგრამ გარკვეულ წილად უკვე ლოგიკურად ჟურნალისტები მიდიან ხოლმე დასკვნებამდე. თუმცა ბევრი ადამიანია ისეთი, ვისაც მსჯელობდით გვინდოდა, მაგრამ ეხა შეუზღუდავი, რა თქმა უნდა, არ არის რაოდენობა პოლიციაბჭოს წევრების და ჩვენთან იმდენი ბევრი ცნობილი ადამიანია, რომ ნებისმიერზე შეგვიძლია თქვა, რომ კარგი იქნებოდა ყოფილიყო. თუმცა ოპტიმალურად შევარჩიეთ, ასე ვთქვათ, შემადგენლობა. ბატონო მამუკა, თქვენ ადრეც გითქვით და ახლაც რამდენიმე წუთის წინ ჩვენს ეთერში თქვით, რომ ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი პოლიტიკაში ქართულ ოცნებას სერიოზულ, ასე ვთქვათ, უპირატესობას აძლევდა სხვა პარტიებთან შედარებით. და მართლაც გადამწყვეტ მომენტებში, თუნდაც გავიხსენოთ მაგალითად არჩევნებზე, ივანიშვილი ყოველთვის იყო გუნდისთვის ერთგვარი გამწევი ძალა. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ ის აქტიურად გამოჩნდა მედიაში, ასევე მოუწია დაბრუნება პარტიულ თანამდებობაზე 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინას, თუმცა არ იყო მაგალითად ისე აქტიური 2020 წლის წინა საარჩევნო პერიოდში. ხომ არ იყო ეს ერთგვარი ტესტი იმაში დასარწმუნებლად, რამდენად შეძლებდა გუნდი მის გარეშე უკვე წარმატებას გადამწყვეტ არჩევნებში? არ გამოვრიცხავ ხა ზუსტად აი ამ დეტალზე, სიმართლე რომ გითხრათ, რომ მე მასთან ნასაუბრები მაქვს, ასე არ არის. ჩვენ ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად გავდიოდით კონსტატაციებს პოლიტსაბჭოს ფორმატშიც, ხელმძღვანელები, თქვათ, ესე პარტიული ლიდერშიპი ხშირად ხდებოდა, რა თქმა უნდა, პარტიის თავმჯდომარეს და მის გადაწყვეტილებაზეც იყო მსჯელობა. ბუნებრივი ხა გუნდში ამას სიხარულით არავინ არ ხდებოდა, მაგრამ მისი გადაწყვეტილება ასეთი იყო და არ გამოვრიცხავ ამ ლოგიკასაც, ძალიან ბუნებრივი და გასაკვირი ამაში არაფერია და ისეთი ბუნებრივი ლოგიკაა, რომ მან ბოლო პერიოდში აი ეს ძალები საკუთარი გუნდის მოსინჯა ამ მიმართულებითაც. ეს შეიძლება ასეც იყო, თუმცა მე ამას ზუსტად ვერ გეტყვი და ვერ დაგიდასტურებ, ამ დეტალზე საუბარი არ მქონია, მაგრამ როდესაც ის დარწმუნდა საერთო ჯამში, ეს კი უკვე ნათელია, როდესაც დარწმუნდა, რომ მან შექმნა სისტემა დემოკრატიული ერთი მხრივ, შექმნა გუნდი, რომელიც დააკომპლექტა წარმატებული, გამოცდილი, პატიოსანი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ადამიანები და კარგი უნარით მენეჯმენტისა ამ ადამიანებში, როდესაც ნახა, ფიქრობ, ამის შემდეგ მიიღო ეს გადაწყვეტილება. ანუ თავის თავში დარწმუნებულმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ აქ რისკები პრაქტიკულად იყო მინიმალური და ამის შემდეგ დატოვა პარტიაც და პოლიტიკაც. ბატონ მამუკა, მართალია ეს არ არის ბიძინა ივანიშვილის პირველი წასვლა პოლიტიკიდან, მაგრამ ნამდვილად პირველი შემთხვევა, როდესაც ის მთლიანად ჩამოშორდება პოლიტიკურ ცხოვრებას და თქვენთან, ქართული ოცნების ლიდერებთან პოლიტიკურ თემაზე უბრალო კომუნიკაციასაც კი არაპირებს. აი მინდა წაგიკითხოთ ციტატა მისი ბოლო ინტერვიუდან და მაყურებელსაც შევახსენო სწორედ. ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუდან ამონარიდი: არც მხარდამჭერი არ ვიქნები ქართული ოცნების, ჩემი მაქსიმალური მოქალაქეობრივი აქტიურობა იქნება არჩევნებზე მისვლა და იქ ჩემი პოზიციის დაფიქსირება. Ну დაელოდებით ჩემგან შენიშვნებს, ну აკადრებთ თქვენ თავს და ну მაკადრებთ მე, ну დამირეკავთ კონსულტაციებისთვის. გაგიჭირდებათ მასთან კონსულტაციების გარეშე გადაწყვეტილებების მიღება?
ამას ამბობდი, აქ რო რისკები იყო დაზღვეული, ამის შემდეგ მიიღო მეთქი მან გადაწყვეტილება და იგივეს გავიმეორებ, იგივე პასუხი აბსოლუტურად, როდესაც ის თავად დარწმუნდა, რომ მის გუნდს შეეძლო, მის მიერ შექმნილ სისტემას, დემოკრატიულ სისტემას შეეძლო, რომ ერთობლიობაში ინსტიტუტებს შეეძლო მართვა ქვეყნისა, ისე რომ ბალანსის დაცული ყოფილიყო, პროფესიონალიზმის საკმარისი ყოფილიყო, ჩვენ არაერთი რეფორმა გავაკეთეთ, ხო, საკონსტიტუციო რეფორმა სწორედ იმას ემსახურებოდა, ამის დიდი გულშემატკივარი იყო, ყველა დეტალში ეხედებოდა, მაშინ ძალიან კარგად მახსოვს, ცდილობდა რომ ყველა დეტალში ბოლომდე ყოფილიყო გარკვეული და ჩახედილი, რამდენად იყო ინსტიტუტებს შორის ბალანსი და რამდენად უზრუნველყოფდა ეს იმას, რომ მაგალითად ქვეყანაში გამორიცხულიყო ავტოკრატია. ამ შემთხვევაში შეიძლება პიროვნულად ჩვენი გუნდის წევრებზე არც მას და არც სხვას ობიექტურად მოფიქრავს და ჩვენს გულშემატკივარს თუ ლიდერს თუ ასე შემდეგ ეჭვი არ ქონდა, მაგრამ ჩვენ შევეცადეთ მისი ხელმძღვანელობით, რომ ისეთი სისტემა შეგვექმნა და მისი ერთ-ერთი ყველაზე მყარი საფუძველი კონსტიტუციური რეფორმა იყო, რომელსაც შემდეგ თავის მხრივ ხელმძღვანელობდა ირაკლი გობახიძე, რომ სამომავლოდაც, როდესაც ადრე თუ გვიან ქართული ოცნება იქნება ოპოზიციაში, მაშინაც კი ვერავინ შეძლოს, რომ ავტოკრატიული სისტემა შექმნას და 2012 წლის წლამდე მაგალითი ჩვენ ამის ძალიან ახლოს გვაქვს, ახლო წარსულში გვაქვს, ხო? აი ასეთი სისტემის შექმნა, რო ვერავინ შეძლოს, ამის გარანტია იყო მისთვის ერთ-ერთი საფუძველი იმისა, რომ წყნარად წასულიყო პოლიტიკა. რაც შეეხება მხარდაჭერას კონსტატაციებს და ასე შემდეგ, ეს საუბარი ჩვენთვის ახალი არ ყოფილა, ჩვენ ეს სიტყვები პირველად არ მოგისმენიათ, ჩვენ მთელი წინა პერიოდის განმავლობაში ამასთან დაკავშირებით ბევრს საუბრობდით და იქაც აფიქსირებდა, რომ მე აქტიურ მხარდაჭერას ვერ გამოგიცხადებ, კონსტატაციებს აღარ გავაკეთებ, იმიტომ რომ თქვენ უკვე შეგწევთ ძალა, თქვენ უკვე უკვე გამოცდილებაც გაქვს, პრაქტიკაც გაქვს ძალიან სერიოზული, ნიჭიერი ადამიანებით არის ეს გუნდი დაკომპლექტებული და ამიტომ მე არ მგონია, რომ აქ რისკები იყოს. ეს იყო მისი განცხადების პათოსის შინაარსი, სიტყვაციტყვითაც ასე თქვა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენთვის ეს სიახლე არ ყოფილა, ჩვენ ამას უკვე შეგუებულებს ვიყავით და ამაზე გადაწყვეტილება ბუნებრივია წინასწარ. თუმცა ბატონო მამუკა პოტენციურ რისკებზე ისაუბრა ბატონმა ბიძინამ თავის წერილში, მაგალითად ახსენა, რომ არსებობს იმის შიში, რომ შეიძლება დაიწყონ ურთიერთობების გარკვევა. რამ შეიძლება გამოიწვიოს თუნდაც მცირედი დაპირისპირება პარტიაში? სწორედ ამიტომ გითხარით, მე რისკების მინიმუმამდე შემცირება და არა რისკი გამორიცხულება და აღარ არსებობს არანაირი რისკი, ეს ხო არ მითქვამს, სპეციალურად რამდენიმე წუთის წინ რომ გითხარით, ამით იყო გამოწეული ნებისმიერ გუნდში, როდესაც გამოწევას ვახსენებთ, ამას გულისხმობ, არსებობს გარკვეული საფრთხე, რომ ამ ინსტიტუტების ბალანსის მიუხედავად გარკვეული, თქვათ, კამათი შეუთანხმებლობა სხვადასხვა საკითხებზე იყოს და მაგალითად ეხა საპარლამენტო კონტროლის პირობებში ბუნებრივია პარლამენტის როლი გაძლიერებულია და ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ რისკზე, თეორიულზე თუ პრაქტიკულზე, მათ შორის რომლის ფარგლებში შეიძლება ამა რაღაცა უკმაყოფილება გამოიწვიოს, მაგრამ ჩვენ ამისი გამორიცხვა ერთ-ერთ გამოწევათ ასევე შინა მენეჯმენტის დასახული გვაქვს. ეს რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი ამის გამოცდილება არსებობს. და დაალაგდე და როდესაც ხელს რა თქმა უნდა დღეს შეიძლება ამისი რისკი და საფრთხე იყოს ნაკლებად და ეს იყოს დამოკიდებული მათ შორის პიროვნებებზე, სხვადასხვა პოზიციებზე, ვინც არიან სამთავრობო გუნდზე, მის ხელმძღვანელზე, წევრებზე, პარტიის ხელმძღვანელობაზე, რომელიც უკვე გამოკვეთილია და ხედავთ, საპარლამენტო ხელმძღვანელობაზე თუ ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა, რომ ის, რომ არჩილ თალაკვაძე, ირაკლი კობახიძე და გიორგი გახარია, თქვათ, და კახა კალაძე და ასე შემდეგ ერთმანეთთან კარგ ურთიერთობაში არიან, ეს კი არ იყოს მსაზღვრელი, არამედ სისტემა მუზრუნველყოს. ხვალრომ რომელიმე პოზიციაზე არ აღმოჩნდეს ერთმანეთის მიმართ კარგი განწყობით ადამიანები, მაშინაც სისტემა უნდა იმუშაოს გამართულად. ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა და ამისთვის ჩვენ ეს რეფორმები კიდევ უფრო წინ უნდა წავწიოთ და გავამყაროთ ეს სისტემა. დემოკრატიულ სისტემაზე მაქვს საუბარი და შემთხვევით არ გვითქვა, ჩვენ რამდენჯერმე გავიმეორეთ, როგორც წასვლასთან დაკავშირებითაც, ასევე სამომავლო თემებზე საუბრის დროს, რომ შეუქცევადი დემოკრატია, დემოკრატიული განვითარება ამ ქვეყნის უზრუნველყო ბიძინაივანიშვილმა და ეს უნდა გაგრძელდეს და იმდენად უნდა გამყარდეს, ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა, რომ ერთობლიობამ, ინსტიტუტების დამოუკიდებელი და დემოკრატიული ინსტიტუტების ერთობლიობამ უზრუნველყოს
ამ რისკების გამორიცხვა და არა რომელიმე პიროვნებამ და მათ შორის მათ შორის კარგმა დამოკიდებულებმა თუნდაც. გასაგებია, ბატონ მამუკა, და კიდევ ერთი საინტერესო ნაწილი ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუდან. ბიძინა ივანიშვილმა პოლიტიკური ოპონენტების გააკრიტიკა და აღნიშნა, რომ ქართული პოლიტიკური სივრცე განიცდის დეფიციტს. ისეთი ჯანსაღი ოპოზიციური ძალებისა, რომლებიც მართულ პარტიას ჯეროვან ოპონირებას გაუწევენ. და ასევე გამოთქვა პარტიის ყოფილმა თავმჯდომარემ სურვილი, რომ ერთ დღესაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში ჯანსაღი ძალით ჩანაცვლდეს. ხედავთ ქართული ოცნების პოლიტიკურ მომავალს ოპოზიციაში და იქნება ასეთ შემთხვევაში, როგორ ფიქრობთ თქვენი გუნდი კონსტრუქციული? თუკი სახელმწიფოებრივად ვფიქრობთ და ეს ნამდვილად ასეა, ჩვენ ასე უნდა ვიფიქროთ და უნდა ვემზადოთ იმ დროისათვის, როდესაც ჩვენ უქნებით ოპოზიციაში და სტანდარტს დემოკრატიული მართლობის და დემოკრატიულ პროცესში თანამონაწილეობის დავნერგავთ არა მხოლოდ ხელისუფლების გადასახედიდან და ამ მიმართულებით, არამედ ოპოზიციის მხრიდანაც. დღეს ჯერ ეს ოპოზიციამ ვერ შეძლო სამწუხაროდ. იქიდან გამომდინარე, რომ მარტივი მაგალითია დღეს სარკეა, თქვათ, მედია პლატფორმები, მათი მედია საშუალებები და ასე შემდეგ, როდესაც ისინი ცდილობენ ზიანი მოგვაყენონ, ეს არის ლეგიტიმური მიზანი. ზიანი უნდა მიაყენოს ყველა ოპოზიციამ ხელისუფლებას და არა ქვეყანას. და ეს არის ერთ-ერთი ძალიან რთული მისია ოპოზიციის, რომ ისე მიაყენოს ზიანი, პოლიტიკური ზიანი, რა თქმა უნდა, ოპონირების რეჟიმში ხელისუფლებას და მართველ გუნდს, რომ ქვეყანა არ დააზიანოს. ამას ჯერ ისინი ვერ ახერხებენ. აი ამის გამიჯნა უჭირთ. ისინი აზიანებენ ქვეყანას, იმიტომ რომ მაგალითად, როდესაც შენ ხარ ოპონენტი, უნდა ეცადო რომ გააკრიტიკო იქ, სადაც არის გასაკრიტიკებელი. თუ შენ ამას ვერ ახერხებ, მაშინ შენ იგონებ ამბებს და ამ მოგონილი ამბებით ცდილობ რომ საზოგადოება გააბრაზო, რევოლუციური მუხტი აწიო, რაღაცა ქაოსის ელემენტები შემოიტანო და აქ ღრიე წყალში, როგორც უწოდებენ ხოლმე, თევზის დაჭერას სცადო. როცა ოპოზიცია მართალია და თავის თავში პოულობს ძალას, რომ ოპონირება გაუწიოს და ლეგიტიმური, აი ცოტა ისეთი უცნაური ფრაზა შეიძლება იყოს, მაგრამ ლეგიტიმური ზიანი მისი ინტერესიდან გამომდინარე, პოლიტიკური და პარტიული ინტერესიდან გამომდინარე მიაყენოს მართლ პარტიას, ეს გასაგებია ყველა ქვეყანაში ასე ხდება. და გვინახავს ხელჩართული ჩხუბებიც კი და გვინახავს სპეკულაციური რაღაც ერთი ცუდი წამოსრული ფრაზა და შეიძლება იმ ჩხუბში ნაკლები იყო ქვეყნის დამაზიანებელი მოცემულობა, ვიდრე იმ მოგონილ ამბავში და მის გარჩევაში და ნარატივად ქცევაში. დღეს ჩვენ სამწუხაროდ ხედავთ, რომ მოგონილი ამბების ფონზე ცდილობენ თავისი პოლიტიკური დღისწესრიგის შექმნას. მაშინ, როდესაც არ გამოურიცხავ, ეხლა შეიძლება ეს თეორიული ნათქვამი იყოს და ისეთი რაღაც აბსტრაქტული, მაგრამ რეალურად იყოს რაღაცა თემები, სადაც მართლაც კრიტიკა საჭიროა და იმას, რადგან მისი ხარისხი პრობლემატურობის არის შედარებით დაბალი, ვიდრე მათ მიერ მოგონილი ამბავი, არავინ აქცევდეს ყურად ღებას და იქ სადღაც საქმე ფუჭდებოდეს რეალურად. უშეცნობო არავინ არ არის, მათ შორის არ ჩვენ და ჩვენ რაღაცა ეხა ვამთავრებ, ჩვენ რაღაცა შეცნობები რომ გვაქვს იმ რეალურ შეცნობებზე, ჩვენ თვითონ ხვდებით ხოლმე ხანდახან და შემდეგ ვასწორებთ ჩვენი ვეძალებით, მაგრამ შემდეგ აღმოვაჩინეთ ხოლმე ამ რეალურ შეცნობაზე გუშინ ხმა არავის არ ამოუღია და ამ დროს მოგონილი ამბებით გატენილი საინფორმაციო ველი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ვიღაცის კორუფციის დაბრალება, ვიღაცის ამბის მოგონება, რაღაცა ისეთი ნარატივები შემოტანა, რომელსაც სიმართლეს შეხება არ აქვს და ამ დროს რეალური პრობლემები რჩება გვერდზე და ზოგადი პრობლემები, ესე მოგონილი ამბავი მაგალითად, მთავარი ბოლო დროის უდიდესი მოგონილი ამბავი, რაზეც ააგეს მთელი ნარატივი და პიარ კამპანია, ეს არის გაყალბებული არჩევნები და ლამის სამშობლოს ღალატად გამოაცხადეს ის ადამიანი, რომელიც ოპოზიციიდან გაბედავს და გაყალბებას სიტყვას არიტყვის არჩევნებთან მიმართებაში. რეალურად სხვა არ მიხდება აბსოლუტურად და როდესაც არარეალურ მოცემულობას თავაზობ შენ ამორჩევოს, შემდეგ შენი პოლიტიკური ბედის არარეალური მიმართულებით მიდის და ეს დაემართათ მათ. შემდეგ აღმოჩნდა, რომ პარალელური დაცვის მონაცემები აღმოჩნდა, გაყალბებული და არაარჩევნები. შვანიაზე გადადგომას ითხოვდნენ, მიასედ ვიმეორებ, ამას ალბათ კარგად არის სათქმელი ყველა მოქალაქისთვის, საზოგადოების ყველა წევრისთვის, ისვედის თავმჯდომარეს მოუწია, უდიდესი სირცხვილი იყო ეს გადადგომა. და ჩვენ ვთხილდებით ამ დროს არასამთავრობო ორგანიზაციებს და ისინი ცდილობენ, რომ თუკი რაღაცა მათ
მათ გეგმებში არ ჩაჯდა რაღაც ამბავი, მათ შორის ისვედის ეს შეცდომა ბჭყალებში თუ მის გარეშე, იმასაც კი ბოლომდე წიხლი ჩააჭირონ და არასამთავრობო ორგანიზაციაზე გადაიტანონ ეს ამბები, ოღონდ მათ რაღაცა აღიარება არ მოუწიოთ მათ მიერ მოგონილი ამბები. და ზუსტად ამ ფონზე, ბატონო მამუკა, ეს კითხვაც ოპოზიციას ეხება, ბარიერ გადალახულ პარტიებში გამოიკვეთა ასე ვთქვათ, გირჩის სამი და მოქალაქეების ორი წევრი, რომლებიც მიიჩნევენ, რომ დანარჩენი ოპოზიციაც საკუთარი რიტორიკის ტყვეობაშია და შესაძლებელია იგივე მართველ უმრავლესობასთან პოზიციების დაახლოება. თქვენ როგორ უყურებთ იმ პროცესებს, რომელიც ოპოზიციაში ახლა ცალკეული ოპოზიციონერების პარლამენტში შესვლის შემდეგ დაიწყო? როგორია თქვენი აზრი? მე ხა თუ გგონიათ, რომ ქებას დაუწყებ ამ ადამიანებს, რადგან ცოტა უფრო კონსტრუქციული მიდგომები დააფიქსირეს, ვერ გაგიმართებთ ამ იმედებს, იმიტომ რომ მე მათიც არ მესმის. აი პირდაპირ ვიტყვი, ძალიან ხისტად შეიძლება მომით. მათი კიდე უფრო არ მესმის. ის ნაცმოძრაობაც და ევროპული საქართველოს ეგრეთ წოდებული, რა თქმა უნდა, ჩამოყალიბებულია თავის აზრებში და იცის, რომ თუ რევოლუცია არ მოახდინა და თუ ტყუილი არ თქვა და ეს ტყუილი არ დააჯერა საზოგადოებას, მაშინ მათი პოლიტიკური მიზანი შეება მიუღწეველი. ამას ჩამოყალიბ ერთი იმიტომა ჩამოყალიბებული 27% არაფერში არ წერია მისთვის, იმიტომ რომ უნდა და ხელისუფლებაში მოსვლა და მიიღო ამასთან მიმართებით, აი მიზანთან მიმართებით, მხოლოდ 27% სხვა ამბიციები ჰქონდა და უნდა რევოლუცია, არეულობა და მართალი ამბებით ვერ გადის ფონს და უნდა მოატყუოს ხალხი და გაყავდა არჩევნები, უნდა ააღელოს საზოგადოება და გადააყენოს ან დაამხოს თავრობან რაღაცა უქნას, ეს ჩამოყალიბებული თავის მიზანში. ევროპული საქართველოს საერთოდ ვერ მოხდა პრაქტიკულად პარლამენტში და ჰქონდათ რაღაც დიდი გეგმები და ამბიციები და ვერ მოხდნენ და ეხლა არ შევდივართ თუ იძახიან, ბოკერია სხვა ადამიანები, რომლებიც ვერ მოხვდნენ პარლამენტში, ამბობენ, რომ ჩვენ არ შევდივართ, არ არიან და ნუ არ შევდივართ. და აქეთ უკვე გირჩსაც შეეხება ელისაშვილს და ასე შემდეგ მოქალაქეებს. მათ უკვე რაღაც გაორება ჩნდება. ერთი მხრივ ისინი გარკვეული, თუნდაც ეწყინოთ, გავლენის ქვეშ არიან მათ მიერ, ანუ ნაცების და ევრონაცების მიერ შექმნილი ტრენდის, და მეორე მხრივ თან ხვდებიან, რომ რაციონალურად სახელმწიფოებრივად მათი ნარატივის დაქვემდებარება, ასე დავარქვათ, არ არის სწორი. ამას ნამდვილად ხვდებიან, ეტყობათ და აი როგორ პოზიციას იჭერენ, იცით, რომ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას ვერ იღებენ. თუ რეალურად ხვდები, რომ არჩევნებიც არ გაყალბებულა და პრობლემა არ არის ამის მხარეს, შეიძლება თქვა, რომ სერიოზული დარღვევები იყო რაღაცა, რაც არის სიმართლე, შეიძლება დარღვევა იყოს სადღაც სერიოზული. ტექნიკურ დარღვევაზე ასაუბრებ. რაც ერთადერთი კადრი არსებობს. თუნდაც ტექნიკურ დარღვევას და რომელიღაც უბანზე შეიძლება სერიოზული დარღვევაც იყოს და შეიძლება ეს სერიოზული დარღვევა განაზოგადო და თქვა, რომ აი მარნეულში ერთ უბანზე რაღაც კადრი რომ დაფიქსირდა, მართალია ერთი იყო, ამის აღიარება უჭირთ. ერთი იყო, ეხლა რო ლაპარაკობენ კარუსელზე და რაღაცებზე, მსგავსი ფაქტი და იქაც ის კარუსელი იყო თუ არა, ის არ არის დადგენილი, მაგრამ იმაზე შეიძლება განაზოგადობა მოახდინონ და თქვა, რომ ეს ფაქტი გამოსაძიებელია მკაცრად ძალიან, ხომ არ ქონდა მსგავს სხვაგანაც ადგილი და ასე შემდეგ. კომისიაში შევდივართ, შევალთ საპარლამენტო იმაში, რა ქვია, ოპოზიციაში, პარლამენტში და ოპოზიციის როლს სრულფასოვნად შევასრულებ და კომისიის ფარგლებში აი ამ ფაქტთან დაკავშირებით კიდევ უფრო განზოგადობულად ნახავთ, ხომ არ იყოს სხვაგანაც იგივე ფაქტები. ეს რომ თქვა, გადაჭრით და მკაფიოთ, ეს რომ თქვან, უკვე გასაგები იქნება. დღეს ერთი მხრივ თან ხვდებიან, რაციონალურად ეს არ არის სწორი, რას რა პოზიციაშიც ისინი არიან ზოგადად პარლამენტს გარეთ, ანუ ამას გულისხმობ, თან ხვდებიან, რომ სახელმწიფოებრივად ეს არ არის სწორი და როგორც ჩანს ანტისახელმწიფოებრივი ნარატივის გატარება მათი მხრიდანაც, ხვდებიან, რომ ასევე არ უნდა ყოველ შემთხვევაში შეიძლება ეს ადამიანური ფაქტორია, სწორი პოლიტიკური ხედვა, მაგრამ მეორე მხრივ ეგრეთ წოდებულ ბუნებს ბუნებრივია ექვემდებარებიან და ვერ გამოდიან ბოლომდე იმ ნარატივიდან, რასაც რომელი ნარატივით დადო ნაცმოძრაობამ და ეგრეთ წოდებულმა ევროპულმა საქართველომ. აი ეს გაორება ჭირდა, ამიტომ მე მათ დღევანდელ პოლიტიკურ საქციელს მაინდამაინც ვერ ვიწონებ. თუმცა საბოლოო ჯამში თუ ისინი რაციონალურ გადაწყვეტილებას მიიღებენ, ეს ბუნებრივია კარგი იქნება და მართლ გუნდს კი არ გამოადგება, ეს უნდა გაითავისოს ყველამ. ეს გამოადგება სახელმწიფოს, დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებას და სიმართლის აღსრულებას, რაც არის გასაგებია. ბატონ მამუკა, ბოლო შეკითხვა დაგისვამთ, თქვა რაღაცა. ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. 2021 წელი თვითმმართველობის არჩევნების წელია, ბოლო წლების გამოცდილებას თუ გადავხედავთ, საარჩევნო კამპანია საკმაოდ დაძაბულ და პოლარიზებულ გარემოში მიმდინარეობდა. აი იმის გათვალისწინებით, რომ წელი ისევ ოპოზიცია უმრავლესობის პოზიციების დაახლოების მოლოდინით იწყება, რა პროგნოზი გაქვთ 2021 წლის ოქტომბრისთვის? იცით რა არის, ჩვენ 2020-ში წარსულის გამოცდილებიდან, უკვე წარსულის გამოცდილებიდან რომ ვილაპარაკოთ,
უმწავესი განოცდის წინაშე ვიყავით. Თან პრაქტიკულად პიკისკენ მიდიოდა პანდემია, რაც ბუნებრივია თავის გავლენას ახდენს არჩევნების შედეგებზეც, საზოგადოების განწყობაზეც და ბევრ რამეზე, ბუნებრივი ამბავია. Და ეს გამოწვევა აისახებოდა ასევე რაღაცა პატარ-პატარა ხარვეძებში მენეჯმენტის ამ მათშორის, მაშინ როდესაც საქართველოს ჯანდაცვის სისტემამ ისევე კარგად გაუძღა, საუკეთესოდ ვერ შევაფასებთ და ვერ ცუდად ვერ შევაფასებთ, მოდი ობიექტურები და თვითკრიტიკულებიც მოვიყოთ ამ დროს. ისევე კარგად, როგორც მინიმუმ გაუმკლავდა ამ უმძიმეს გამოწვევას, როგორც წამყვანი ევროპული ქვეყნების ჯანდაცვის სისტემები. ეს უნდა აღვნიშნოთ, ეს არის რეალობა. იქიდან გამომდინარე, ის ხარვეზები, რაც საქართველოს დაფიქსირდა და ის პრობლემები იყო ყველგან, გერმანიაში და ავსტრიაში ფიქსირდებოდა მსგავსი პატარ-პატარა ხარვეზები და ჩვენთან შეიძლება კიდევ უფრო მეტი ბუნებრივი ამბავია ესეც. ახლა გერმანიის და ავსტრიის დონეზე ჩვენ ვერც ერთი მენეჯმენტი, ვერც ერთი მიმართულებით შეიძლება აწყობილი ვერ გქონდეს, ხო? ეს არის გრძელვადიან პერსპექტივაში მიზანი, ყველაზე საუკეთესო, რაც კი შეიძლება მოვიფიქროთ, ხო? მაგრამ საშუალო ევროპული დონის ქვეყნებში, როგორც ლაგდებოდა მენეჯმენტი, დაახლოებით აი ამ დონეზე დალაგდა საქართველოსის მენეჯმენტი, ალბათ ზედმეტი არ მომივა ამას თუ ვიტყვი. და აი ამ ფონზე მაინც ის პატარ-პატარა ხარვეზები და რიგ შემთხვევაში სერიოზული პრობლემა ამ ხარვეზებისგან გამოწეული, ცუდი ნათქვამია, მაგრამ იყიდებოდა ისე, რომ ოპოზიციურ მედიამასთან დაკავშირებით ჩვენი ოპონენტები რას ერთი მხრივ კადრულობდნენ და რას აკეთებდნენ, როგორ გადაცემდნენ ინფორმაციას, ესეც გვახსოვს. და აი ამ მოვლენების პიკში მოგვიწია ჩვენ არჩევნების ჩატარება. მაგრამ საზოგადოებამ თქვა, რომ ხელისუფლება კვლავ ქართულ ოცნებას უნდა ჩაბარდეს და ეს არ იყო პირველი და მეორე ცდა ქართული ოცნებისა გამარჯვებისკენ მიმართული, ხო? ეს იყო მესამე შემთხვევა, როდესაც ქართული ოცნება, პარტია ქართულ ოცნებას მართვის სადავეები მიანდო საზოგადოებამ. და ეს ხდება, შეგახსენებთ, ევროპის წამყვან ქვეყნებში, როდესაც პარტია იღებს 52-55%, და ასე შემდეგ ჩვენ მივიღეთ 48%. კი ბატონო, თუმცა კითხვა იყო, რომ რა მოლოდინი გაქვთ 21 წლისთვის. აი ახლა ამის ფონზე, აი გადავდიოდი, ზუსტად გამიძიოდა შესავალი ძალიან დიდი ბუდიში. ამის ფონზე მოლოდინი, როდესაც საზოგადოება კიდევ უფრო კარგად დაინახავს და ემოციები ამ ნეგატიური ამბებით, დღეში რომ რამდენიმე ათეული ადამიანი გეღუპება, როგორია წარმოვიდგინეთ, ამ ნეგატიური ემოციებით და რაციონალურობისგან ცოტა რაციონალად იღებს გადაწყვეტებას ყოველთვის საზოგადოება, ამ შეურაცხყოფას ნამდვილად ვერ მივაყენებ, მაგრამ როდესაც რაციონალური ელემენტი ცოტა ნაკლები და ემოციურად მძიმედ ხარ, დატვირთული ხარ, ამ დროსაც კი ახერხებს საზოგადოება, რომ სწორი გადაწყვეტება მიიღოს, მე კიდევ უფრო ოპტიმისტურად ვიქნებოდი განწყობილი 2021 წლის არჩევნების მიმართ. მიუხედავად იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ეკონომიკური კრიზისი არის მსოფლიო გამოწვევა ერთ-ერთი უმძიმესი პანდემიის შედეგად, ხო? აი ამის მიუხედავად მე მგონია, რომ ქართული საზოგადოება კიდევ ერთხელ მიიღებს სწორ რაციონალურ გადაწყვეტილებას და რაიონების დონეზე მართვის ადგილას და ეს იქნება საინტერესო წელი გველოდება, წარმატებები უნდა გისურვოთ. მადლობა რომ იყავით ჩვენს. მადლობა ბატონო მამუკა, მე მაყურებელი